გამარჯობათ, მეგობრებო. Მოვედი თემით, რომელიც ძალიან ბევრს აინტერესებს და ყველა ელოდება თან დიდი ხანია. უკაცრავად დროის სიმცირის გამო დროზე რო ვერ გაწვდით ყველა თქვენთვის საინტერესო თემას. ეს არის რეგლანი პაგონები. Ai. Ჩვენ ბევრი ვიდეო ჩააწერეთ ჩვეულებრივი რეგლანით როგორ იქსოვება. Ამაზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას განსხვავებით იმ რეგლანის, რომელიც ჯემპერზე 4 ადგილას ვაყენებთ და ვქსოვთ, ეს არის მხოლოდ მხრებზე. ერთი და მეორე. ერთი მხარი, მეორე მხარი. Ჩვეულებრივად, როგორც ვქსოვთ და ჩაწერილი გვაქვს ვიდეოები საყელოს ქსოვთ ისე, ან თქვენი სურვილით, რაც უკეთ იცით და როგორც გინდათ, თუ ჟაკეტს არ აქვს მნიშვნელობა. Ორ ადგილას ვიწყებთ აქ რეგლანით ქსოვას, მხოლოდ მხრებში, ამიტომ ქვია ამას პაგონები. ნახოთ ახლა განვიხილოთ, როგორ დავიწყოთ, როგორ მოვქსოვთ. Პირველ რიგში თვალსაჩინოებისთვის და უფრო ადვილად გასაგებად უნდა დავხაზოთ ეს ყველაფერი, ხო? Აი ახლა დავიწყოთ აი აქედან. მოვქსოვეთ საყელო. როგორიც გინდოდათ, როგორიც ჩაფიქრებულიც გქონდათ. Აი ეს. Აი აქ არის რეგლანი და აი აქ არის მეორე. ნახეთ. ჩვენ სტანდარტული რაც გვაქვს, სტანდარტულს რატო ვამბობ ახლა? ჩვეულებრივად და უმეტესობა და სულ ვიც რაც ვიცით და რასაც გსოვთ, ძირითადად ასეთია, ხო? ჯემპრი რეგლანით წარმოვიდგენთ ასეთს და გსოვთ ასეთს, რეგლანი 4 წერტილში. მატება, აი ასე, ხო? ახლა დღეს განსხვავებით ამისგან, აი ორ ადგილას დავაყენებთ რეგლანს და ასე მოვქსოვთ. Ახლა შენ რამდენი თვალიც გექნება და რასაც გსოვ, მხოლოდ 2 წერტილს გამოაკლებ რეგლანს. შენი გადასაწყვეტი ამ რეგლანში რამდენ თვალს ტოვებ. აქ სქემებიც კი იქსოვება, ულამაზესი სქემები შიდა. მატებებს შუა, აი აქ შიგნით. შეგიძლია 4 თვალი, 6 თვალი, 8 თვალი, 10 თვალი დატოვო და ასე ჩამოქსოვო ეს მხარზე პაგონივით. მართლა პაგონივით, ხო ასე. აი დააკვირდით, ეხლა მე აქ 2 თვალი მაქვს შიგნით, მატებებს შორის შიგნით დატოვებული და ამ ორ თვალს ვქსოვ ჩვეულებრივად, არაფერს აქ არ ვაკეთებ, ეს არის მხოლოდ ნიმუში საჩვენებლად და ვქსოვ ჩვეულებრივ. შეგიძლია შენ მთლიანი რაც გექნება მოქსოვილი თავიდან საყელო, ამას გამოაკლებ რეგლანებს, როგორც ამ შემთხვევაში ვაკლებთ ხოლმე თავიდან პირველ რიგში და აქ დასვა 4 თვალი, 6 თვალი, 8 თვალი, 10 თვალი და რაღაც სქემა გაქვს მოფიქრებული და ის სქემა მოქსოვო აქ ამ 2 თვალის ნაცვლად. თუნდაც ამ 2 თვალით და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით გასაგებია, ხო? მე ვხვდით რას ვაკეთებ. Ახლა მე მაქვს მოვქსოვე საყელო, როგორც მქონდა არჩეული და გადაწყვეტილი, მოვქსოვე, მზად მაქვს, ახლა რეგლანი უნდა დავაყენოთ, ან ვქსოვ მე ამ რეგლანით, ხო? ამ ორ ადგილას ახლა მე, როგორც გაჩვენეთ ნიმუში, ავირჩევ 2-2 თვალს, რომ მოვქსოვო მატებებს შიგნით. 2-2 თვალს, მხოლოდ. Კარგა გავხაზოთ, რომ შემდეგ ეს დაგვჭირდება, ვერც ისე კარგა, მაგრამ რა უშავს. აი ეს.
მატებებს შორის მე ვქსოვ ორ-ორ თვალს. Თუ მაქვს 80 თვალი, მოვქსოვ ეს აყელო, 80 თვალს პირველ რიგში გამოვაკლებ მე ამ 4 თვალს, 2 აქ და 2 აქ. შენ გექნება 5-5, 6-6, 10-10, არ ვიცი, გამოვაკლებ ჯამს. Რამდენს ტოვებ აქ? Გამოვაკლებ 4 თვალს. Damrcheba 76. Am 76 თვალს გავყოფ ორად. Მე მაქვს მხოლოდ ორი ადგილი, ხო? Მხრები აღარ მაქვს ასე, როგორც აქ იყო, ეს აღარ მაქვს. Და ამიტომ ორი ნაწილი მაქვს, ზურგის მხარე, წინა გულის მხარე. Am 76-ს გავყოფ ორ ნაწილად. Ეს ორი ნაწილი ახლა ჯემპს გქსოვ მე და ჩემთვის ეს ნორმალურია, ხო? Თუ შენ ჟაკეტს გქსოვ, ჟაკეტის შემთხვევაში ჩვენ განვიხილეთ უკვე წინ საღილეებთან გადატანა, როგორ უნდა დავამატოთ შემდეგ ის თვლები და ნახავ იმ ვიდეოს და იქიდან გადმოიტან და ზედმეტად დატოვება, რადგან რეზინა გჭირდება, რომ ჟაკეტი გამოგივიდეს, ხო? Ერთი სიტყვით, მე ახლა ვქსოვ ჯემპერს. Ამ 76-ს გავყოფ ორ ნაწილად, მჭირდება წინა გული და ზურგი, ამიტომ აქ იქნება. Აი, აქაც დავწეროთ თვალსაჩინოებისთვის. 38 38 100. Ესე იგი, აქ მე მაქვს 38 თვალი, აქაც მაქვს 38 თვალი. Ახლა რას ვაკეთებთ? Მოდი ჯერ ეს ავაწყოთ ახლა, დავთვალოთ და დავალაგოთ როგორ და შემდეგ დანარჩენი. Წეღანაც თქვი, არ ვიცი შენ რამდენი თვალი გექნება იმის მიხედვით, აი ასე. პირველ რიგში გამოაკლე აქ, რას გადაწყვეტ, რამდენი გჭირდება და ჯამი თლიან რაოდენობას რაც გექნება, შემდეგ ის გაყავი ორ ნაწილად და დააყენე ზურგის მხარე, წინა გულის მხარე. ახლა მოდი ეს გავაკეთოთ ჩვენ. ახლა სადვარ აქვს და რა მაქვს? Მოდი ახლა აქ დავაყენებ, რომ აი აქ მე ღიად რომ მოვქსოვე და ეს შევკერე, ყოველთვის გახსოვდეს. Თუ ღიად მოქსოვ და მე შეკერავ, ეს დააყენე, ყოველთვის მოხვდეს კისერში, ზურგის მხარეს. Ახლა მე აქედან დავიწყებ დათვლას. დავნახოთ რას ვაკეთებთ. Აი ასე. Ორი თვალი მაქვს, ხო? დავტოვებ ამ ორ თვალს. Ეს იქნება რეგლანი, რომ მოვქსოვო შემდეგ ამისთვის ეს ორი თვალი. Აი ასე აღნიშნე, ხო? ყოველთვის მთხოვენ სანიშნები დავაყენო, რადგან უფრო თვალსაჩინო და გასაგები იყოს. Ახლა მე ეს არის წინა გულის მხარე, ხო? ეს ხოვნა ვთქვი, რომ ზურგის მხარეს დავაყენო, დავტოვოთ. წინა გულის მხარეს ვარ და 38 თვალი უნდა გადავთვალო აი აქედან, უკაცრავად აი აქედან აქ, რადგან წინა გულის მხარეს ვარ, ხო? 1, 2. ეს თვლები უნდა გადავიტანო სხვა ჩხირზე, რადგან ეს ამას ძუა აქვს პატარა. 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18, 19, 20. Მე მაქვს 28 თვალი. 21, 22, 23, 24, 25, 26, 27, 28, 29, 30.
31, 32, 33, 34, 35, 36, 37, 38. Გადმოვქსოვე ეს. Ჩვენ ახლა ვანაწილებთ მხოლოდ რეგლანს წინა მხარეს ზურგის მხარეს. Ერთი ორი თვალი რეგლანის დავტოვე, მოვნიშნეთ. Ai ase, ori tvali mholod. Vagrdzele ksovas, kide votsda tvrameti tvali mjirdeva, kho? Akhlavna khot ramdeni maks da me davitsqeb uke ksovas, mara erti rigi akro moksove, akats unda gavite. Ori. Sami, otri, huti, exi, șvidi, răvați, hra, ati, tertmeti, tormeti, cameti, totmeti, hutmeti, texmeti, cvidmeti, tvrameti, crameti, oci. Оцда ერთი, оцда ორი, оцда სამი, оцда ოთხი, оцда ხუთი, оцда ექვსი, оцда შვიდი, оцда რვა, оцда ცხრა, оцда ათი. Оцда თერთმეტი, оцда თორმეტი, оцда ცამეტი, оцда თოთხმეტი, оцда თხუთმეტი, оцда თექვსმეტი, оцда ჩვიდმეტი, оцда თვრამეტი. Ზუსტად მქონია თვლების რაოდენობა. Da, zostat gamovita. Ez tulebi gadaveqanoak. Radgan amisia. Ai ase da ez. Chvirebi akhla agar mjirdeba. Ai ase. Ai. Nachet, შემოვქსოვეთ და დავალაგეთ თვლები, ზუსტად დავთვალეთ იმ რაოდენობით, როგორც იყო და მოვნიშნეთ. Და აი ზუსტად ასეა ახლა ზურგის მხარე, წინა გული და ორი რეგლანი. Ახლა რას ვაკეთებთ, მეგობრებო? Პირველ რიგში ისევ აქ მოვნიშნოთ ჯერ რას ვაკეთებთ თვალსაჩინოება. Gavanațilet ყველა თვლები. Ახლა პაგონები იქსოვება ორი პრინციპით, ასე ვთქვათ, ორი სახით. Ჩვენ მოვსინჯოთ ჯერ ერთი, შემდეგ მეორე. Აქ მე ახლა ორი თვალი ხომ აქვს დატოვებული. Tito თვალს იქითაკე დავამატებ. Როგორც კი ვიწყებთ ქსოვას, ვიწყებთ მატებასაც. Განსხვავებით ამ რეგლანზე როგორ ქსოვთ? Ერთი რიგი ვუმატეთ, ერთი რიგი მოვქსოვეთ. Ერთი რიგი ვუმატეთ, ერთი რიგი მოვქსოვეთ. Ეს. Ახლა ეს ნახეთ. Აქ ყველა რიგზე ვუმატებთ. Ai acta o hazavro? E sa tutar sa cinoi cus. Ai ac. Ac velari gze vumat. Tan orivem hares. Argamut o tarcerti rigida, argamut o tarcerti mhare reglanis. Ai as, velari gze vumat. Radgan ეს ოთხია და radgan ეს ორია, საერთო ჯამში გამოდის ერთი სურათი. Ჩვენ ხო ვამბობთ, რომ ოთხი წერტილი გვაქვს და ამ რეგლანით როცა ვქსოვთ და ვუმატებთ, ვამბობთ, ერთ რიგზე ვუმატოთ, მეორე რიგი პირდაპირ მოვქსოვოთ, ერთ რიგზე, შემდეგ რიგზე ვუმატოთ, შემდეგი რიგი მოვქსოვოთ. Radgan გამოვიდე ზუსტად სტანდარტი. Ro ჩამოვა მხარი მთლიანად მოიქსოვება და უნდა დავტოვოთ სახელოები, იყოს ნორმალური სიგრძე. Ამ შემთხვევაში
ყოველ რიგზე, ყოველ შემოვლაზე უნდა ვუმატოთ, რომ იგივე გამოვიდეს და ჩვენ ნორმალური მივიღოთ აი ეს სიგრძე მხრის და მატებები სადამდეც დაგვჭირდება ჩვენ ეს რამდენი სანტიმეტრი გვჭირდება აი აქ კისრიდან ასე ვთქვათ ხო მხარი რო დავტოვოთ უკვე და ქვევით წამოვიდეთ სახელო მოგზოთ რაღაც სანტიმეტრი ხო აი ეს და უნდა გადავზომოთ Unda vumatot qovel rigze, ro zurgis mkharebe miigos zustad is raodenoba, rats saqiroa sigrdze tulebis raodenoba da tsina gulmats. Es 2 gvak, es 4 gvak. Amitom ak qovel rigze vumatebt ak rigis gamoshvebit. Goni es gasagebia uko. Ai as. Asi avgnishna qovel matebas akhlame. Ai, ეს არის ყოველ რიგზე მატება. Ახლა ვნახოთ რას ვაკეთებთ. Ჩვენ გვაქვს მოქსოვილი ეს და პირდაპირ არ ვიწყებთ ქსოვას. Ჯერ ვქსოვთ აი ხოლოდ აქ ორი თვალი ასე დავწერ აქაც ორი თვალი. Კიდე ერთი ორი თვალი, კიდე ერთი ორი თვალი და საკმარისია მგონი. 1 2 3 4 რიგი ხომ მოქვსო, მე მგონი. ახლა ვეკითხვით ეს რას ნიშნავს? ორი თვალი, აკას ორი თვალი, აი ორი თვალი და კიდე ორი თვალი. ჩვენ რო ვიწყებთ აი აი საყელოს შემდეგ ამ ქსოვას ხო რეგლანის ეს რეგლანი პირდაპირ არის ახლა მოქსოვილი ამასაც განვიხილავთ შემდეგ მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ ეს მხარი უფრო დავწიოთ დაბლა ამიტომ ჯერ აქ ვიწყებთ ქსოვას და მატებას ასე მიდივართ მოვდივართ ეს ორი თვალი რას ნიშნავს რეგლანს გამოვცდი ვუმატე ორი თვალი მოვქსოვე მივბრუნდი და კიდე რო გავცდი ორი თვალი მოვქსოვე იქიდან წამოვედი ეს ორი თვალიც მოვქსოვე კიდე ორი თვალი მივამატე მოვქსოვე აქედან შევბრუნდი წავედი ამ ორ თვალსაც გავცდი კიდე ორი თვალი მივამატე მოვქსოვე და გავჩერდი შემდეგ წამოვალათეთ, ახლა აქ ვიწყებ მხოლოდ აქ. რეგლანი მოვქსოვე, ორი თვალი მივამატე, მოვქსოვე, მივბრუნდი. გავედი, რეგლანს გავცდი, ორი თვალი მივამატე, მოვქსოვე, მოვბრუნდი. გამოვედი, ამ ორ თვალსაც გამოვცდი, აქ მოვედი, კიდე ორი თვალი მივამატე, მოვქსოვე. წავედი ახლა ამ უხო მოვქსოვე, გავედი. თან ვუმატებ მე აქ ყოველ რიგზე რეგლანს რამდენჯერაც გადავლახავს აზღურებს, ასე ვთქვათ. გავცდები ამ ორ თვალ ეს ორი თვალი წეღან მოვქსოვე, კიდე გავცდი ამ ორ თვალს და კიდე ორი თვალი მივამატე. Და მოვქსოვე. Ამ მონაკვეთებს ცალ-ცალკე ვქსოვ. Ამ მონაკვეთების ქსოვას რო დავამთავრებ, შემდეგ ვიწყებ ზურგის მხარის ქსოვას, წინაგული რომ დავწიო. პირველ რიგში ამ შემთხვევაში მე უნდა დავწიო მხრები, რომ ასე კი არ იყოს. Უფრო დაბლა სვანაირ სტილში მოვქსოვო. ასეც განვიხილავთ შემდეგ. სხვა დროს. ახლა დავიწყოთ მე ეს რაც დავხაზე ამისი ქსოვა. Sadvar. Modi akhla. Saket gamozio. Ai quella peri minda tkentan ertad twalsachinot gavaketo ro shemdeg chndeba kitkhvebi. Ik ra gaakete, ak ra gaakete, ik saidan mokhodi, ak saidan mokhodi, amiton. Ai akhedan vksovot pirdapir. Akhla shekhede me sadvar, tsina ai akva am ამ მხარეს ვქსოვ ახლა. აი ამ მხარეს. ახლა მე წამოვალ და პირველ რიგს მოვქსოვ და თან ვუმატებ და მოვალ ამ ორ თვალთან. ნახე.
აქთან ვუმატებ ეს ორი თვალი რეგლანებს შორის, მატებებს შორის უფრო სწორად, ეს რეგლანის თვლები მატებებს შორის რომ იქცევა, ეს გვაქვს მონიშნული, ამიტომ სანიშნის გარეთ ვუმატებთ. აი ეს მატება ჩვენ განხილული გვაქვს უკვე, გვიწერია ამაზე ვიდეო და მე აღარ გავამახვილებ ყურადღებას და ვუმატებ ამ ხარეს ამ პრინციპით. Ახლა მოვქსოვა მორთვალს, გადმოვიტან სანიშნს და ვუმატებ მეორე მხარესაც. Აი ასე. Ამას აი აქედან ვუმატებ. Მოვქსოვ ორთვალს. Მე ხომ გითხარი, აი ორთვალს მოვქსოვ. Შევბრუნდები, შევბრუნდები აქ. Მაგრამ როგორ შევბრუნდები? ნახე. Შემდეგ თვალს მოვახვევ ძაბს, ესაც ვიცით უკვე. რადგან აქ შევტრიალდი მე და რო არ დამრჩეს აი ასეთი ადგილი, ამ თვალზე არ ვქსოვ, შემოვახვევ მხოლოდ ძაბს ამ თვალს აქეთ. აი ასე შემოვახვევ. მე ვაგრძელებ აქ, ზურგი შევტრიალდი ისევ უკანა გზაზე და ვაგრძელებ ქსოვას, რაც მაქვს. Ახლა ნახე. მოვედი აქ სანიშნთან, სანიშნის გარეთ უნდა ვუმატოთო, ხო? მე ხო ვთქვი? Და ახლა კიდევ ვუმატებ. აი, ამოვიყვან ამ თვალს. ამ წესით გამოვიყვან უკაცრავად, უკუღმა უნდა გამოვიყვანო, იმიტომ რომ შიგითა პირიდან ვარ უკუღმა მხარეს. აი ასე. ყველა რიგზე გავლა გამოვლაზე ვუმატებ. ეს შიდა ორი თვალი, რომელიც აქ იქცევა ხელუხლებლად, ხო? სანიშნი და ახლა ვუმატებ. აქ. აი ასე ვუმატებ, მე მგონი. არა. აი ასე ვუმატებ. ხო, აი ასე შემობრუნდება და აუცილებლად უკუღმა ამოვიყვან ამ თვალს. ასე. აქ ორ თვალს დავამატებ, ხო გითხარი მე? და აი დავამატე ორი თვალი, ხო? ერთი ნამატია ეს ბოდიში, ესაც ნამატია, აი ორი თვალი. აი ორი თვალი. ეს ორი თვალი და ეს ორი თვალი უკვე მოვქსოვე. შემოვტრიალდები. შემოვტრიალდები. ახლა აქეთ რო წავიდე, ხო დამრჩება ასე. ახლა ნახე. ამ თვალს არ ვქსოვ, გადმოვიტან ძაბს, მოვახვევ მხოლოდ და უკან დავაბრუნებ. რო შემდეგ რომ მოვალ, მე ეს რიგი გადავაბა ერთმანეთს. მოვტრიალდი და ისევ წინ ვქსოვ მე აი აქ რეგლანს. ისევ სანიშნთან მოვედი. მე ვუმატებ სანიშნის გარეთ. შიგნით ხელუხლებლად იქცევა ეს ორი თვალი აქ. აი აქ ვუმატებ. ისევ ამ თვა აქედან ძაბს ამოთვლებს შორის ამომყავს ძაბი. და აი ეს ასე შევაბრუნებ და ასე ამოვიყვან თვალს. გადმოვიტანე სანიშნი, ეს ორი თვალი მოვქსოვე. სანიშნი გადმოვიტანე და უნდა ვუმატო ისევ. თვლებს შორის ძაბს ამოვიყვან, აი ასე. აი ასე ვუმატებ აქ. ეს მატება ჩვენ ჩავწერეთ ვიდეო რეგლანების ქსოვის დროს. აქედან აქეთ ვაბრუნებთ, აქედან აქეთ ვაბრუნებთ. ახლა უკუღმა რო ქსო, შეიძლება შემეშალოს რამე და ლოგიკური ან შენც ხო რაღაცა ისე, მაგრამ ძირითადად ეცადე, რომ აი ასე დაალაგო, აი აქ შემეშალო უკუღმიდან სხვანაირად ამოიყვანი, აი ასე რო ამოიყვან ამ თვალს, აი ასე წავა, ეს ნამატები აქეთ ასე წავა და ბოლო ჯამში ძალიან ლამაზი გამოგივა. ესაც მატება, ესაც და ახლა ნახე, მე უნდა მივიდე იქ, წეღან მოვთქსოვე ხო აქ ორი თვალი. სადავტოვე, აი ძაფი სადავტოვე. თუ
ვერ გაარკვევდა დაგეკარგება სადატო ეს ძაფი რომ მოახვიე და დაბრუნდი უკან. აქ ყოველთვის სანიშნე დატოვე. ახლა ამ ძაფს ამოვიტან ამ თვალიდან, მე მხოლოდ შემოვახვიე, ხო არ მომიქსოვია? აი ასე, აგერ ასე ისევ თვალის წინ და ამ თვალს ისე მოვქსოვ, რომ თვალი წინ მოხვდეს და ის ძაფი დატოვებული უკანა მხრიდან. გადავაბ ამ რიგს, მაგრამ არ გამოჩნდება. ეს თვალი ხო ჩაეთვალა, რომ ორი თვალი უნდა მოვქსოვო, წეღან ხო არ მომიქსოვია, მხოლოდ ძაფი დავუტო. ახლა ერთი თვალი, ორი თვალი. შეხედე, ახლა ამ ორ თვალს ვქსოვ მე, აი, აქ მოვედი. ორი თვალი ხომ მოვქსოვე, უნდა შევტრიალდე, მაგრამ ასე არ წავალ, აი. სხვა შემთხვევაში შეგიძლია მხოლოდ ამას მოახვიო ჩხირს ეს ძაფი, აი ასე, და გააგრძელო ქსოვა, წახვიდე. და რომ მოხვალ შემდეგ ამ თვალთან ერთად, ამოიყვან თვალთან ერთად ამ მოხვეულ ძაფს. ახლა არ ვიცი, უფრო ვფიქრობ, რომ ადვილი იქნება გასაგებად და მოსაქსოვადაც დამწყებთათვის, მე მოვახვიე ეს ძაფი, თვალი არ მომიქსოვია, მხოლოდ შემოვახვიე და რომ მოვალ იცი თვალთან ერთად მოქსოვ, ამოიყვან ამ ძაფს აქედან. მგონი არ ვიცი, გასაგებად ვამბობ, ვხსნი. შემოვტრიალდი ეს თვალი არ მომიქსოვია და წავედი ისევ შეულ გზაზე, ხო? მივტრიალდი და ვქსოვ ახლა. მოვედი სანიშნთან. აქ რეგლანის თვლები მაქვს და ჯერ უნდა ვუმატო. აი. აი, ასე ამოვიყვან ამ თვალს და ამოვიყვან უკუღმა, რადგან ვარ შიგით ამ ხრიდან უკუღმა პირზე. აი ასე. იმედია, სწორედ განსაზღვრე საიდან და როგორ ამოვიყვანი. ეს რეგლანის ორი თვალია. ისევ სანიშნი, მოდი აქ. აქ უნდა ვუმატო ისევ სანიშნის შემდეგ. ხო? აქ სად ვარ? საით შევაბრუნო. აქეთ უნდა შევაბრუნო. იმედია, უკუღმა მხრიდან ცოტა იბნევი ადამიანი, საით მიატრიალო, მოატრიალო, ხო? ვაგრძელებ ქსოვას, ვუმატე. ახლა უნდა გავიდე ისევ იქ, საიდანაც შემოვტრიალდი. ნახე, ჩანს, რომ ძაფი აქ მოვახვიე. აი, ამ ძაფს ამოვიყვან, რომელიც შემოვახვიე ამ თვალს, აქედან. ამ თვალს გამოვაძვრენ ამ ძაფიდან, აი ასე, და თვალივითაა, ხო? მაგრამ ახლა, ნახე, უკუღმა მხრიდან ვარ. მე ამას ისე შემოვატრიალებ, უკუღმა უნდა მოვქსოვო, რომ ეს ძაფი მოხვეული შიგით აქეთ დარჩეს, აქ სუფთად მოიქსოვოს თვალი. აი ასე. ჯერ თვალი მოვაქციე ჩხირზე, შემდეგ წინა მხარეს თვალი, ჯერ ძაფი იყო, შემდეგ თვალი და უკუღმა მოვიყვანე და აი აქ აღარ გამოჩნდა არაფერი, დარჩა აქეთ მხარეს. გავაგრძელებ ქსოვას და აქ უნდა შემოვტრიალდე. ზუსტად იქიდან ვერ შეუბრუნდებოდი, ხო? და უნდა წავიდე. ისე აქედანაც ხო შეიძლება აქ მოვიდე. ხო. აი, არ დაიბნე, მე რას ვაკეთებ? ეს ორი თვალიც ხომ მოვქსოვე, ხო? წავედი კიდე მესამე და აი აქ და ისე აქ მოვედი. ეს ორი თვალი, ხო, ის დატოვებული ძაფიც მოვქსოვე და ახლა მე ვარ ზურგის მხარეს და აქედან წამოვალ, რადგან ესენიც ხო ასე უნდა მოვქსოვო, ეს მეორე მხარე წერტილი, როგორც ესენი მოვქსოვე, ხო? შიგით ასე. გავაგრძელე მე ქსოვას და მოვალ აი აქ. მოვდივარ ზურგის მხრიდან, აი ასე. იმ წერტილში საიდან მე ვარ, ხო, უნდა მოვქსოვო ის და ამიტომ საიდანღაც უნდა გადავქსოვო ეს.
აი, აქედან მოვქსოვე და აქ მოვედი. ეხლა ეს უნდა მოვქსოვო ასე, ისევ წინ და უკან, როგორც ეს მოვქსოვე. მოვედი. სანიშნებში არის რეგლანის ორი თვალი შიგნით, ამიტომ სანიშნის გარეთ ვუმატებ. Var, ucum am hridan da, saiden șeva bruno e hrlaies. Ai achedan mem goni, ara. Achet hrlaies, vara ies. Ai achedan. Ahlak, șen rogori n-am itzkinda, ise ti aici e da, ne da, ise umate rogorskind. Rogorcu aduili ikneba, șen tu da, arvici, uketezi ikneba. Mă ubrăl da se vom ate bachla, da șen rachana se na havrovkso va aricualu tu zinrtulia ce ule breva du mate. Asi, da ies ogura moi oano, vici tro reglane bis video ebi, video și irti video ceau țeret ramdeni me reglani gan vihilet da ik naha. Vom ate ase ce ule brev da aricualu. Ahla unda vom ate, oho, იწვალე ბრა, უბრალოდ დრო მომყავს უკვე ღმა მხრიდან ცოტა გაურკვეველია საით წაიღო. Არც ეგ არაფერია დამწყებისთვის, საითაც მოგიხერხდება, იქით შეაბრუნე და ამოიყვანე. Ახლა რას ვაკეთებ? ნახე, გავცდი მე რეგლანს, აი. ჩვენ საქმეს მიუბრუნდეთ. Აი. ვუმატე ორივეკან და მოვედი ამ ორ თვალთან. Აი, აქ ვარ ახლა. Nahe, vumate, ehla, mokso, erti tvali, ori tvali, ahla, unda, șeftri, alde, ori tvali, mokso, unda, zavide, ikit, ide, ori tvali, makmosakso. Am rigze, ahla, raskava, gete, am tvals, gadmovit, anarkso, zaps, șemova, hovi, irguvli, uk, andava, brune, ta, șemovtri, alde, ahla. Kava, grzele, pčeule, privat, ksovas. Namati da is ori tvali, uke sami tvali maks ar daibne, shemdeg amdeni tvlebi ro gigrovdeba ak. Movedi sanishntan, unda vumato, kho? Radgan chven vicit, qovel gavla gamovlaze unda vumatot orive mkhares. Akhla, akhla tsagmaze vksov da gasagebat tvalsachinoa, sait amoviqvano es namati. Sanishni ორი თვალი მოვქსოვე, აქ ხელუხლებლად იქსოვება ეს ბოლომდე. სანიშნი და უნდა ვუმატო. აი ასე. ახლა ნახე. აქედან ამ თვალს ასე ამოიყვან. ეს ნამატებია რო გავიარე. არ ითვლება. მოვქსოვე. ეტყობა ხო ნამატებ თვალს, აი. ახლა კიდე ორ თვალს დავამატებ მე. Ai ak movedi, ai ak. Akedan ahla sheubrundebi ise vukan da tsamoval. Ai ak unda movide ahla, ai ak. Shemdeg or tvalta. Da ar dagavicudes ro tan unda vumatot, kho? Es ori tvali am tvals tsamovireb ar ksov zaps shemovakhvev davabruneb ukan da shemovtrialdebi. Kholot shemovakhvie zaps. Ვიწყებ ქსოვას ჩვეულებრივად და წავედი ისევ ძველ გზაზე. ნახე, მოვედი სანიშნთან. უნდა ვუმატო აუცილებლად. აი ასე. ასე, ხო, ასე. ოღონდ უკუღმა უნდა მოიყვანო აქედან. Ჩვეულებრივად უმატე, ამიტომ გეუბნები ასე რო არ გათუა, რო არ გაწვალდე ყოველ შემთხვევაში, მე მიაჩვევ ხელს თვალს. Უფრო გაერკვევი და მე როგორც გინდა ისეთნაირად დააყენებ ნამატებს. 1 2 ეს შიდა ორი თვალი რეგლანის სანიშნი და გარეთ უნდა ვუმატო. აქ უნდა ვუმატო აი ასე. უნდა ამოვიყვანო უფრო სწორად. აი ასე. Ვაგრძელებ ქსოვას. Ახლა მოიცადე რომ არ დავიბნეთ აქ თვლები დავამატოთ. რო გაერკვე სად ვართ და რას ვაკეთებთ.
Yes. Okay. Clășera ghindac. Am ești tot ce mă. Rămână așa să Ase. Ახლა უნდა მივიდეთ საიდან შევტრიალდით, ხო ჩვენ? ხო დავტოვეთ სადღაცას ის. აი, ჩვენ უკვე მეორე გზაზე მოვდივართ და სადღაც რო დავტოვეთ, იქ უნდა მივიდეთ. აი, ეს არის. ამიტომ გეუბნები, თუ ვერ გაარკვევ სად ტოვებ მოხვეულ ძაბს, ყოველთვის იქაც სანიშნი დატოვე და ძალიან ადვილი იქნება შენთვის. რო გაარკვიო. ახლა ამ თვალს გამოვაცრო, გამოვიყვან აქედან, აი მოხვეული ძაფიდან. ახლა ნახე, ეს უკუღმა მხრიდან ვქსოვ მე და აი ისე შემოვატრიალე, რომ ჯერ ძაფია, შემდეგ თვალია, ოღონდ აქეთ არა, მხოლოდ აქედან და აი ასე მოვქსოვ უკუღმა და აგი არ აქ დარჩება სუფთად თვალი, რიგიც გადაება. Ძალიან მშვენივრად დარჩა ყველაფერი. Ახლა ნახე, ეს ერთი თვალი მოვქსოვე. აქამდე ხო ვიყავი, ეს იყო მხოლოდ მოხვეული ძაფი თვალზე. Და კიდე ორი თვალი უნდა მოვქსოვო, ერთი და მეორე. ორი თვალი მოვქსოვე. აი სად ვართ? წეღან ხო აქ ვიყავი, ახლა ეს ორი თვალი მოვქსოვე კიდე. აქედან ახლა შემოვტრიალდები. Ეს უკვე მოქსოვილი გვაქვს და წამოვალ. Ერთი რიგი უნდა მოვქსოვო კიდე. Და შემდეგ უკვე აი. მოვახვიე, არ მოვქსოვე ეს თვალი და ვბრუნდები, წავედი ახლა მე აქ. აქ უნდა ვუმატო უკაცრავად, ეს არ დაგავიწყდეს. უნდა ვუმატო და ამოვიყვანო ამ სახით. ეს ორი თვალი გადმოვიტანო ჩვენი სანიშნი და აქ ვუმატოთ აუცილებლად. აქ ასე ამოვიყვან, აი ასე. და ვაგრძელებ ქსოვას. Ახლა მე უნდა ვნახო იქ საიდანაც შევბრუნდი ის ძაფი, ხო? აქ არ დაგრჩეს ეს ყოველთვის, თორე აი შემდეგ აი ასეთი მოხვეულები გამოჩნდება. ეს თვალი აღარ იქნება სუფთად ნაქსოვი როგორც წეს და ასეთი მოხვეულები დაემჩნევა. ამიტომ ეს თვალი აქედან მოაშორე, გამოიყვანე ასე. ნახე, ეს არის მოხვეული ძაფი, ეს არის თვალი. ახლა ვარ წაღმა მხრიდან. დავტოვებ აქ წინ. აი, აქედან თვალიდან გავალ, გამოვიყვან, რომ ეს იქით მხარეს მოხვდეს, ის მოხვეული ძაფი. Და აქ ჩვეულებრივი ნაქსოვი იყოს, აქ იყოს ეს არავშეს. Ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ ვაგრძელებთ, საით მივდივართ. აი, აქედან ხო შევბრუნდი მე ახლა და აქ ვარ. Ახლა ნახე. ჩვენ ხო უნდა მოვქსოვოთ ახლა? ზურგის მხარე მხოლოდ რო წინა გულმა დაიწიოს, ეს ქვევით გამოგივიდეს და არ წაგვიჭიროს ყელში. ეს გჭირდება ხო? ამ შემთხვევაში როგორც გვსოვდით. ახლა ნახე, მე წამოვალ და ვიწყებ ქსოვას ჩვეულებრივად ზურგის მხარე რო მოვქსოვო. ეს რაც მოვქსოვი აქ და აქ, მიხვდი ალბათ, დავწიე მე, აი ეს, ხრებში ეს რეგლანი აქ. ეს არის პირდაპირ მოქსოვილი, მატება დაწყებული. მე ასე არ იქნება ახლა, ეს როგორც ქსოვი იქნება უფრო აი ასეთი. Წავედი მე, ვაგრძელებ ქსოვას.
აქ ვქსოვაი ზურგის მხარეს ვარ. ცალ-ცალკე ქსოვა დავამთავრე მე მხრებში უკვე დავწიე ის გავაკეთე მე რაც მინდოდა. Ახლა უნდა მოვქსოვო, რომ წინა გულმა დაიწიოს ქვემოთ. Ას გადმოგხსოვეთ ჩვენ ზურგის მხარე მეგობრებო. დავაყენეთ ეს დავწიეთ ქვემოთ რეგლანები. მოვხსოვეთ ეს მონაკვეთები, რაც უნდა მოგვექსოვა, წამოვედით ახლა და აქ ვართ. ვაგრძელებთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. წარმატებები. Კარგად ბრძანდებოდეთ.